გამარჯობა მეგობრებო, დღეს უნდა გადავიღო ჯოისტიკით Game. ვიდეო. Game მეშლება. ინგლისური კითხვა არ ვიცი და თამაში არ ვიცი რა. Tinkendi ქვია Tekken Tinkendi? 3, Tinken 3. იგივე Tinken 3. მე ვარ პირველ კლასში, ვარ 6 წლის, თომა არის 10 წლის, ჩემი ეგ ყველამ ვიცით. 4 წლით უფროსი და ახლა წავიდა ვიდეო. დავაი ბიჭო. გონი თომას ხო არ შართე? და შემოსვლა არა არ უნდა. მე ვიდეოს ვუღებ. ინტრო გამოაჩინე. რა? აბა ინტროც აყურებიე მაყურებლებს როგორია. იაპონურად წერია აქ რაღაცები. გადაწერა. ეხლა ეგეთი ინტროა, პარჟალები თუ ცეცხლები. აქ ვერტფრელები მოფრინავენ. თომა შეიძლება გაჩნდე? აი. მგონი უნდა დავსკირდოთ და ამას ყურება ძალიან მოსაწყენია. დავიცადეთ. ეხლა დავსკიპო მე. დასკიპენ. თუ ჯერ უყურ. აა, დავსკიპო. აი. აი, არკადე მოდი, ესა სათამაშო აპარატის მოდი და ესა გმირები და გაბრიელი ეს არ ვიცია წახან. ვებს არ ავიჩე. კინგი. მაგის არჩევა არ ჩამინდოდა მაგ დროს გამომიშვა რაც არ ავირჩევო. მიდი მიდი. მე ვიგე. ჯერჯერობით რა დარტყმები აქ ამას. აი წაიქეცი მიიღე. აუ ამან წამოქცია. ეხი რატო წამოვიდო? წაიქეცი მიდი. აუ კინგი რას მიშვება? აი მე მოვიგე. მეორე ხელი უნდა ვითამაშო თუ რა არ გაიყოფა ამას. Free play უფასო თამაშია. ეს არკადეს მოდი, სინამდვილეში Game Stick-ში თამაშობთ PlayStation 1-ის ვერსიას. ამ მგონი მალე ტუალეტი მოვიდება. იცოდეთ ეს თამაში ძველია და შეიძლება თქვენ Game Stick-ი თემუდან გამოიწეროთ და იყიდოთ. მიიღე ბანჯულიანო. იეი, მოვიგე. 28 წამზე რატო არ მიხარი, თომა? 28 წამზე რა ვიყავი? შეიძლება წამეგო, 40 წამზე ვარ. ჯინი და ეს ეჯიბრება. აუ, გამაჯრო ამას სახე. აუ, შაიკუზულ ხარ. სალტოებს რატო? სალტო გასწავლით ხოლო? ო! სისხლი, სისხლი. სისხლი დამყვია. მეტი მიტყმა საჭირო არა ამ მოცეკვავესთვის. მაგარი კვატის ხმა გაქვს. ხმა შეიცვალე თუ რა მატუხებს შენი კვატის ხმა. აუ, რა ფარია? იმედია გაბრიელი მოიგებს, აი ესა გაბრიელი, ესა ვიღაცა ჯინის სკინი აქვს. მეორე ხელია. ვისაც ეს თამაში მოგეწონა დაალაქეთ და გამოიწერეთ არხი, ეგ გამოვიდა. მაგრამ შვება ეს. მაგრამ ამ თამაშს ვეღარ გადმოიწერთ სხვაგან, მარტო Game Stick-ისა და ვისაც PS1 გაქვთ, PlayStation 1, დისკი ჩადეთ ამ ისის. დისკი ჩადეთ და ითამაშეთ. მე Game Stick-ით ვიღებ, რომელიც შეგახსენებთ, რომ თემუზე იყიდება. და ძალიან ბევრი თამაში აქვს, ძალიან ძველი თამაშები, მარიო და აი ეს თამაში და ბევრიც აქვს და მაშინ გამოიწერე არხი და დაალაიქე ვიდეო, თუ ბევრი უნდა იმავს ქნა. მეგობრებო, დაწერთ კომენტარებში დამეხა თუ არა. ოუ, ბრატე. მაგრამ კომენტარებში დაწერეთ, აი რა გადავიღო, ვისაც Game Stick, მე მგონი ქართველებს თქვენ არ გექნებათ, ჩემს კარდა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ Game Stick-ი უნდა გქონდეთ წესით თემუდან და ეგრე უნდა იყიდოთ. ყველა მოვიგე მეგობრებო. ახლა ეს შენ მოიგე. პრობლემა არის ნინა არის. ყველაზე კაი მოთამაშეა ოღონდ გოგო. გაბრიელ მიდი. მას ესა პრობლემა კიდე, რომელიც ჩემს წინ მიდგას. აუ, ესა ბრძოლა იაპონიაში. ამოწოლა რატო იცის? აი რატო არ მაწავს? აუ, რა შვება? თუ მე მართხამ და მატყუებს, მატყუა რა ძო. დავარდი. ეს რატო არ ვა, მიდი და არ გაბრიელ, შენ ხარ მოგებული ხო კი? კი, მე ვარ მოგებული. ნინა, აი პრობლემა. ნინა. ხო, ნინა მოგერევათ, არ ვიცით. მომერევა აბა რასიდან. ამ თამაშის მერვე ნაწილი არის PlayStation 5-ში, Tekken 8 და მაგ ჩართეთ თუ გინდათ, მაგრამ შეცვლილი იქნება. ხო, ძალიან. ძალიან შეცვლილი. თომას მოუგე მაგ თამაში. კი, სახე გავასწრე. მიდი მოიგე, you're win, მოგებული ხარ. მოგებული ვარ, როგორც კიდევ მაქვს პრობლემა. მიდი, მიდი. აუ, ის მაქვს ბიჭი პრობლემა. მერე მეგობრებო, მარიოსაც იხლი. მარიოსაც გადავიღებ, თუ მოგეწონებათ ეგ ვიდეო. ძალიან ბევრი მარიო არსებობს და მარიო 14-ცა ჩინური ვერსია კარატე. ჭიხა ჩუხა. და აქ არის უფრო იაპონური თამაშები და ჩინური თამაშები, ცოტა ამერიკულიცაა. აქ აქვს ერთი სეგას თამაშები სონიკზე, მაგრამ ჯერ ეს უყურეთ და წავიქეცი. მამ გოგო. სიამოვნებით უყურეთ ვიდეო. აბა მიდი. თოლის უნდა. აი. აი, ახლა. მომი წავაგე მეგობრებო. წავაგე. წააგე ხო, ნინა მოგერევა გაბრიელ. ყველაზე კაი მოთამაშე არის. ახლა უნდა ვივარჯიშო მეგობრებო. უნდა ითulis 5 4 წამს. Game over. 1. ასეც იცოდი ხო? ვიცოდი, იმიტომ რომ 100 ჯერ მოვტარვარ. აი ესეა და აბა კარგად, ეს იყო პირველი ნაწილი. მე კიდე თომა. კაი, არ დაასტოპო, მეორეში მივდივარ, გავარჯიშება. მეორე ნაწილი, აი ეს იქნება კიდევ და მერე მთავრდება ვიდეო, იმიტომ რომ არა, ლაიქები უნდა აგროვონ ბევრი, თორემ ისე ვერ გადავიღებთ გაბრიელ, მოტივაცია არა გვაქვს. თომა, რა შევედი? ესა სეტინგები. სეტინგებში რატო შევედი? რატო არ მითხარ? გამოდი და თამაშიდან ხელახლა შედი. და თან თქვენც ისწავლი, რას უნდა დააჭიროთ ხელი. Exit-ს დააჭირე ყოჩაღ. ეს ვარჯიში არის? პარტრიკა, კი, ერთი ივარჯიშე და ვიდეო მინდა რომ დავამთავროთ. არა, ჯერ არ დავამთავრებ. მოიცა. ოფლისავა. ოღონდ ლაიქები და მილაიქეთ და subscribe უქენით ჩემ ჩენელს, თორემ ისე ვერაფერს ვერ ვიზამ. რაც. მეგობრებო, თომამ ჩართო რაღაც სხვა ჩამისთო. აი ესე უნდა ისწავლოთ. აი რეს რამს თუ მოდ გაბრი მეგობრებო, მგონი აქ დამთავრდება. აი აქ დამთავრდება და აბა კარგი. აი აქ დამთავრდება. რას უნდა დავაჭერო თომა, აი კეის? დამთავრდება, აი შევასწორებ და დაგებრუნ აი ერთი წუთი. კარგად, აბა თქვენ იცით. კაი. მეც მინდა რომ დავამთავროთ ვიდეო, იმიტომ რომ ცოტა გამომწერი ვყავს და ცოტა ლაიქი და თუ ბევრ ლაიქებთ, მაშინ გადავიღებ ამის ბევრ ნაწილებს. ერთი ცი ჩხუბებს და სიომ. ო, მას ფარი აქვს. სისულელე არის. აი ეს კაი, მიდი. მეგობრებო, ვიდა, იმიტომ რომ ესა ვარჯიშზე რო იცოდეთ და ეგრე ვარჯიში არის და ცუდი რაღაც ავიღე ახლა, მაგ სულ ფარი აქვს. მეგობრებო, მგონი ახლა სხვა თამაში უნდა გადავხოთ და გადამგლი ვიდეო გამოვიდა. აბა კარგად.